Ევაფასო წინასაარჩევნო პიარ კამპანია ნაციონალებმა ითმინეს და ვეღარ მოითმინეს. კორექტული ვიდეო კლიპები წინასაარჩევნო კამპანიის მიწურულს აგრესიული ხასიათის ვიდეორგოლებით და ოცნების შავი პიარით შეცვალეს. ეს ქართულ პოლიტიკაში აპროპირებული მეთოდია, რომელსაც როგორც ჩანს დავიწყება არ უწერია. ეფზე დამატებით 138 მილიონი ლარი დახარჯეს. ხალხის ოცნებები მთავრობას აღარ ახსოვს. ერთი შეხედვით კორექტული წინასაარჩევნო კამპანია აგრესიულ სახეს იღებს. პირველი მერცხალი ამარჩევნებზეც ნაციონალური მოძრაობა. ქართულ ტელესურცეში ვიდეო რგოლი სახელწოდებით ოცნება არ მუშაობს გამოჩნდა. აქცენტი ხელისუფლების უმოქმედობაზე, მაღალჩინოსანთა პრემიებზე და შეუსრულებელ დაპირებებზე კეთდება. საშიშროების ხელისუფლების დეპარტამენტის თავმჯდომარემ დიმიტრი დარბაისელმა ერთ ხვეში 18222 ლარი აიღო. მარკეტოლოგებმა ნაციონალური მოძრაობის ჩანაფიქრი მარტივად ამოიცნეს. ეგრეთ წოდებული შავი პიარი აპრობირებული მეთოდია. ის მოწინააღმდეგის დისკრედიტაციას ისახავს მიზნად. ამ შემთხვევაში სამიზნე ლატენტური ჩამოუყალიბებელი ელექტორატია, რომელიც საზოგადოების 15%-ში ადგენს. მცირე აუდიტორიაზე, რომელიც არის შუალედური აუდიტორია, რომელიც არავის მხარე შეიძლება არ იყოს და ზოგადად კონდეს უარყოფით დამოკიდებულება, იმიტომ რომ მოლოდინი დიდი ქონდა და ეს მოლოდინი ვერ შეუსრულდა, უფრო ამ აუდიტორიაზე არის. ჩვენი ზრუნვით, თბილისი გახდება რეგიონული ბიზნესის ცენტრი, რაც შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს. ოპოზიცია მიზნის მიღწევას ხელისუფლების დისკრედიტაციით ცდილობს. მართველი გუნდი კი წინასაარჩევნო ვიდეორგოლებში ისევ საკუთარ მიღწევებზე საუბრობს. უცვლელია ბიძინა ივანიშვილის როლიც, რომელსაც მარკეტოლოგებმა ორთქმავალი უწოდეს. ქართული ოცნება დღემდე ივანიშვილზეა ჩაბმული. მთელი თავრობა და მთელი საპრეზიდენტო არჩევნები მას ჩაება მნიშვნელოვნად ხთის, ანუ წესვლის წინაპირობას უკეთებს პროვოცირებას. საქართველოს აქვს ყველა რესურსი, რომ გონივრული მართვის შემთხვევაში საკუთარი თავი შეინახოს. ეს ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის წინასაარჩევნო რგოლია. რგოლში ისევე როგორც რეალობაში დომინანტი ნინო ბურჯანაძეა. სპეციალისტები ამ ვიდეორგოლს პოპულისტურს უწოდებენ, რადგან ის ყველა ტიპის აუდიტორიაზეა გათვლილი. თავარი პოლიტიკური ფიგურა ამ გუნდში ქალბატონი ნინოა, ამიტომ გასაკვირი კლიპის მისი ხმით დაწყებაში ან დასრულებაში ნამდვილად არაფერი არ არის. პირიქით აქ განაცხადეს, რომ ნინო ბურჯანაძემ შემოიკრიბა ეს პოლიტიკური გუნდი. ასიური, თუმცა არც ისე კორექტული. ასე აფასებენ წინასაარჩევნო კამპანიას მარკეტოლოგები, მაგრამ არ გამორიცხავენ ვითარება შეიცვალოს. პიარ ტექნოლოგიებში არსებობს რუსული მეთოდი. მისი მიზანი ელექტორატის შოკში ჩაგდება. ეფექტი ხანმოკლეა, თუმცა ამართლებს. ამიტომ პიარ ტექნოლოგები ამ ხერხს არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე მიმართავენ.